ესტაფეტა სპორტული ток-шоу საზოგადოებრივ რადიოში. ყოველ საღამოს 8:00 წუთზე. მოგესალმებით, ეთერშია სპორტული ток-шоу ესტაფეტა, მიკროფონთან ელენე ბილიხოძე. წარმოგიდგენთ დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარს, სუპერთასის დირექტორი ლაშა დვალიშვილი. 240-91-92 კითხვა და მოსაზრება რადიო 1 წერტილი ჯიზე გამოგვიგზავნეთ. მთავარი სპორტული მოვლენების მიმოხილვა, კომენტარი, ანალიზი, მიღწევები და განცდილი მარცხი, მედალი და ხალხის აღიარება. ყველაზე ამაღელვებელი და აზარტული სპორტის სამყარო ელენე ბილიხოძის გადაცემებში. სამუშაო დღეებში 8 საათსა და 5 წუთზე, 9 საათსა და 5 წუთზე, 19 საათსა და 10 წუთზე, 22 საათსა და 20 წუთზე, შაბათ-კვირას 22 საათზე, საზოგადოებრივი რადიოს ეთერში. ლაშა, კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მადლობა რომ ხარ ჩვენი გადაცემის სტუმარი. სუპერთასის პრეზენტაცია დღეს თბილისში შედგა, სასტუმრო რედისონში. ეს იყო რაღაც ერთგვარი ღონისძიებაც და ფაქტურად იმ ყველაფრის კიდევ ერთხელ გააზრება, რომ ძალიან მალე ჩვენს ქალაქში ეს მნიშვნელოვანი მატჩი ჩატარდება. მოდით თავდაპირველად დღევანდელი პრეზენტაციის შესახებ წახეთ. კი ბატონო, პირველ ყოვლისა მოგესალმებით, დიდი მადლობა პირიქით გადაცემაში მოწვევისთვის და იმ ინტერესისთვის, რომელსაც თქვენ გამოხატავთ პირადად საერთოდ ქართული სპორტ ის და ფეხბურთის მიმართ. ძალიან სამწუხაროა, რომ თავად ვერ დაესწარი ელენე, მიცი რომ ძალიან შემჭიდროვებული და გადატვირთული გრაფიკი გაქვს სამუშაო და სამწუხარო იყო ჩემთვის, რომ პირადად ვერ გიხილე იქ. მართლაც დღეს გავაკეთეთ ღონისძიება, ჩამოვიდა თასი, სუპერთასია, ყველაფერსო თავი დავანებოთ. ეს არ არის რაღაცა მარტივი და ჩვეულებრივი ყოველდღიური მოვლენა ჩვენი ქვეყნისთვის და განსაკუთრებით საფეხბურთო სამყაროსთვის. ჩვენ ჩავთვალეთ საჭიროთ, რომ ეს მათ შორის UEFA-ს რეკომენდაციაც იყო, რომ კარგი იქნებოდა წარდგენა, ანუ პრეზენტაციის თვალსაზრისით და პრესკონფერენციას მიგვეყოლებინა სუპერთასის პრეზენტაციას და შესაბამისად მე ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი რამ გაკეთდა. ესწრებოდნენ ფეხბურთის ფედერაციის ხელმძღვანელები და ესწრებოდა რა თქმა უნდა ქალაქის მერი ბატონი დავით ნარმანია, ვიცე-პრემიერი ბატონი კახი კალაძე და ძალიან დიდი ინტერესი გამოიწვია ჟურნალისტებშიც, რა საკვირველია, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვიტყვი, მე ვცვლი, რომ სუპერთასის თბილისში ჩამოტანა, ნუ ისედაც ვიცით, რომ უაღრესად მნიშვნელოვანი თამაშის მასპინძლები ვართ, მაგრამ ეს არის ერთ-ერთი მთავარი ატრიბუტი მატჩისა, რომელიც დღეს უკვე თბილისშია და რომლის პრეზენტაციას დღეს შედგა. თუ ექნება გულშემატკივარს აი ამ თასის ხილვის საშუალება, რაღაც ამ დაგვარი ღონისძიებებით თუ იგეგმება? კი ბატონო, ძალიან კარგი კითხვაა. ჩვენ იცით, რომ გვაქვს უამრავი ღონისძიება. 11 აგვისტოს არის სუპერთასი და ძალიან ბევრი ღონისძიება გვაქვს დაგეგმილი. კონკრეტულად ამ თემას რაც შეეხება, რომელიც თქვენ იკითხეთ, ჩვენ გვაქვს გეგმავთ ახლა უპირველესად უახლოეს მომავალში გვეცოდინება უკვე გრაფიკი და იმ ქალაქები, სადაც ჩავიტან სუპერთას და იქნება ფოტოსესიებიც, გულშემატკივარსაც ექნება საშუალება, რომ ნახოს საკუთარი თვალით, იხილოს ეს თასი, გადაიღოს ფოტოები და ამ კონკრეტულ მიმართულებას კურირებს მარკეტინგის სამსახურის ხელმძღვანელი თათია ბურდული. მე ვფიქრობ, რომ ძალიან კარგად ართმევს თავს საკუთარ საქმიანობას და ძალიან მაღალ დონეზე ასრულებს ყველა იმ დავალებას, რაც კონკრეტულად მისი მიმართულებით არსებობს. სწორედ თათია იქნება უშუალო კურატორი აი ამ ტროფიტურის მიმართულების. ჩვენ ძალიან საინტერესო მარშრუტის დაგეგმა აქვს სურს, ეხა კონკრეტულად ჯერჯერობით ვერაფერს გეტყვით, მაგრამ შევესწრებით, რომ შეძლების დაგვარად მაქსიმალურად ბევრი ქალაქი მოვატაროთ სუპერთას და შესაბამისად ეს არის საზაფხულო პერიოდი, გამოყენებული გვექნება რა თქმა უნდა საკურორტო ზონები
ამბიც, იმიტომ რომ ხალხი განსაკუთრებით ამ პერიოდში ზღვაზე და ნუ თუნდაც მთაში დასასვენებლად მიემგზავრება და მათ ყველას მიეცემა საშუალება ნუ საკუთარი თვალით იხილონ სუპერთასი. ამ შემთხვევაში უეფას მოთხოვნები თუ არის მკაცრი და რაღაც რეკომენდაციები თუ არის გასათვალისწინებელი? რაც ეხება მოთხოვნებს, როგორც წესი უეფა არ არის ის ორგანო, რომელიც აყენებს კიდე თუ არა მოთხოვნას, თუმცა მათ მიერ გაცემული რეკომენდაცია ელენე არის პრაქტიკულად მოთხოვნის დონეზე, თუმცა ფორმა არის რეკომენდაციის დონე და არა მოთხოვნა. შესაბამისად რეკომენდაციები, რა თქმა უნდა, გვაქვს პირველი დღიდან მოყოლებული, გვაქვს ყოველი მათი ვიზიტის შემდეგ ვიღებთ პრაქტიკულად ყოველდღურად, იმიტომ რომ მე გეტყვით, რომ გარდა იმისა, რომ ჩვენ უაღრესად დიდი პასუხისმგებლობა გვაკისრია, არანაკლებ თუ მეტი არა უეფას აქვს დაკისრებული გამომდინარე იქიდან, რომ მათი ღონისძიებაა და შესაბამისად ეხა იმ რანგის სტუმრებზე აღარ დავიწყებ საუბარს, ვინც უნდა ჩამოვიდეს და ვისთვისაც უნდა გაკეთდეს ეს თამაში უმაღლეს დონეზე. არის უამრავი საორგანიზაციო საკითხი, ეს ერთი შეხედვით ძალიან მარტივად ჩანს და მე შემიძლია მინდა ვისარგებლო უფრო სწორედ შემთხვევით და აუცილებლად მინდა ფეხბურთის ფედერაციის ყველა თანამშრომელს, იგივე მერიის თანამშრომელს, ყველა უწყებას, რომელიც ჩართულია ამ სუპერთასის მატჩის ღონისძიებაში, თითქოს ერთი თამაშია და რა უნდა ამ ერთი თამაშის გაკეთებას. კი ბატონო, არ უნდა იმ ქვეყანაში, არ უნდა გერმანიაში წვალება და ინგლისში და ისეთ გამართულ ევროპულ ქვეყნებში, სადაც ფეხბურთიც ისეთივე გამართულია, როგორც თავად სახელმწიფო. მაგრამ ჩვენ გვაქვს გარკვეული პრობლემები, რომელიც აღმოფხვრას საჭიროა და შესაბამისად ამ რეკომენდაციებს ბუნებრივია ვითვალისწინებ და ეს რეკომენდაციები არ ეხება მხოლოდ ტროფი ტურს და სტადიონზე მიმდინარე სარემონტო სამუშაოებს. მე გეტყვით, რომ ეს რეკომენდაციები ეხება თუნდაც იმ ჭურჭელს, რაზეც უნდა გაიმართოს, ანუ ოფიციალური სადილის დროს, საიდანაც უნდა მიირთვან სტუმრებმა, თბილისის სტუმრებმა, დაწყებული პლატინიდან დამთავრებული სხვადასხვა მაღალი რანგის სტუმრებით. ლაშა, და ამ შემთხვევაში ყველაზე პრობლემური, როგორც ეს სუპერთასის დირექტორი, რა არის დღეს ჩვენი რეალობისთვის? იცი რა, როგორც ესე მე რო თქვა, რომ ერთი რაღაცა განსაკუთრებული პრობლემა გვაქვს, აი საკითხი, მაგალითად უეფა ძალიან უყვარს ესე გამოთქმა, საკითხი, რომელიც იწვის. ესეთ საკითხი დღეს ჩვენ არ გვაქვს რა, ანუ ფერების მიხედვით თუ წითელი ფერი არის ყველაზე მწვავე, ეს წითელი ფერი ჩვენთან არ არსებობს. არსებობს თქვათ ღია ფერები, რომლის მიხედვითაც ჩვენ მუშაობთ. გადაუჭრელი ამოცანა არ არსებობს, იმიტომ რომ პირველ ყოვლისა ქვეყნის ხელისუფლებაა დაინტერესებული ამ მატჩის უმაღლეს ზე გამართვით, ქალაქის მთავრობა, ფეხბურთის ფედერაცია თავისთავად და შესაბამისად ყველა ეს სტრუქტურა ერთობლივად ურთიერთთანამშრომლობის ხარჯზე ძალიან დიდ სამუშაოს წევს. ესე დღეს მე შემიძლია გადაჭრით თქვა, რომ ჩვენ არ გვაქვს ისეთი პრობლემა, რომლის გამოც შეიძლება რაღაც გარკვეული კითხვის ნიშნები დაისვას, რომ თბილისი ვერ უმასპინძლებს უმაღლეს დონეზე სუპერთასს. იგივე სტადიონის მდგომარეობა დღეს, ვთქვათ, რა ეტაპზეა ეს სამუშაოები? Ну, стадионс რაც ეხება, თქვენ იცით, რომ ჩვენ ესე იგი სუპერთასამდე გენერალური რეპეტიცია პრაქტიკულად გამოგდის, რო გვექნება გერმანიის თამაშთან, რომელიც მომავალ კვირას გაიმართება 29-ში. მე აუცილებლად უნდა აღვნიშნო ტექნიკური განვითარების ფონდის ბიჭების მუშაობა, იმიტომ რომ პრაქტიკულად 24 საათიან რეჟიმში მუშაობენ აბსოლუტურად ყველა მიმართულებით. ძალიან დიდ სამუშაოს წევენ, რაც ეხება დინამო სტადიონის რეკონსტრუქციას. Ну, ერთ-ერთი უმთავრესი ასევე რეკომენდაცია იყო ის, რომ ჩვენ 29-ში უნდა გავტესტოთ ტურნიკეტების მაქსიმალური რაოდენობა იქნება დაყენებული, გამოკლებით 24-ის, რასაც გთხოვს ჩვენ უეფა, და ეს არანაირ პრობლემას არ ქმნის. ისიც, რომ იქნება ახალი ტაბლო, ასევე გაიტესტება გერმანიის თამაშზე, ესეც უმნიშვნელოვანესი ფაქტორია, და იქნება ახალი გახმოვანების სისტემა, რომელსაც ძალიან დიდ მნიშვნელობას უთმობს ამ შემთხვევაში უკვე პლატინი და უეფას ხელმძღვანელობა, არა თქვათ რიგითი თანამშრომლები, რომლებიც ჩვენ რაღაცა სტრუქტურების ხელმძღვანელები, რომლებიც ჩვენ რეკომენდაციებს გვაძლევენ. ეს მითითება მოდის უშუალოდ ხელმძღვანელებისგან, რომ გახმოვანება უნდა იყოს უმაღლეს დონეზე მიყვანილი. ანუ ჩვენ რეალურად 29-ში გვექნება ტურნიკეტები, ტაბლო, უკაცრავად ახალი საუნდის, ანუ გახმოვანება და განათება. მსმენელი გველოდება, გისმენთ, გამარჯობა. გამარჯობა. მოგესალმებით. მივესალმებით თქვენ სტუმარს. გამარჯობათ.
გამარჯობათ, მიესალმებ ქალბატონ ელენეს პირველ რიგში. ეხლა და დიდი პატივისცემით, ბატონო ლაშა, თქვენთან მაქვს ასეთი შეკითხვა. უპირველეს ყოვისა შეკითხვამდე ვიტყვი, რომ მე ვუსურებ საქართველოს, მის ხელმძღვანელობას და ყველას, რომ ეს მატჩი ჩატარდეს ძალიან ღირსეულად და ძალიან შესანიშნავად, ისე როგორც შეშვენის ჩვენ ქვეყანას. ეს ერთი სურვილი ასეთი დიდი და იქნება კიდევაც ასე. ეხლა გვაინტერესებს ასეთი რამ, რომ ბილეთების ფას ვინ აწესებს ამ შემთხვევაში? უეფა თუ? უეფა აწესებს, კი, უეფა. უეფა აწესებს და გარედან, ესე იგი, აი იმ გუნდების, რომლებიც იქნებიან მონაწილეები, სავარაუდოდ ამის თქმა შეიძლება, მაგრამ ვინც არ უნდა იყოს გუნდები გასული ამ შეხვედრაზე, როგორი მოლოდინია იმისი, თუ რამდენი რაოდენობით შეიძლება ჩამოვიდნენ მხარდამჭერი? გასაგებია, დიდი მადლობა, დიახ, ჩვენს ფსონას. კი ბატონო, პირიქით მადლობა თქვენ კითხვისთვის. დავიწყე ბოლოდან, რაც ეხება გულშემატკივრების რაოდენობას. გულშემატკივრების რაოდენობა განსხვავებით, თქვა, წინა წლებისგან, იგივე თქვა, თავიღოთ პრაღა, კარდიფი, მონაკო, სადაც იყო 5-5000 ბილეთს აძლევდნენ ორივე გუნდის გულშემატკივრებს. ჩვენთან თბილისში ჩამოვა 3-3000 გულშემატკივარი, ანუ კვოტა მათი ორივე გუნდის, რა გუნდიც არ უნდა გავიდეს, მნიშვნელობა არ აქვს. ფინალში იქნება 3000 ბილეთი და დანარჩენი შეუძლია შეიძინოს ქართულმა გულშემატკივარმა, ნუ ისევე როგორც სხვათაშორის აქვე ბარემ ვიტყვი, იმიტომ რომ ამ თემასთან არის ძალიან ბევრი სატელეფონო ზარი ხორციელდება მეზობელი ქვეყნები და ნუ აზერბაიჯანის, სომხეთის, იმიტომ რომ მოთხოვნილება სულ რაც უფრო ახლოვდება თამაში, ბუნებრივია მით უფრო იზრდება. რაც ეხება ბილეთის ფასს, მე კიდევ ერთხელ განმეორდები და ვიტყვი, რომ თბილისი ამ შემთხვევაში ერთბაშად ორ რეკორდს დაამყარებს სუპერთასის ისტორიაში. ეს არის ის, რომ თბილისი არის ის დინამო არენა, არის ის სტადიონი, სადაც მე დარწმუნებული ვარ, ანშლაგი იქნება და ანშლაგი ჩაივლის ეს შეხვედრა, ანუ 55000-ამდე გულშემატკივარი დაესწრება, გამომდინარე თქვა წინა ფინალებისგან. ეს არის პირველი რეკორდი და მეორე, სწორედ ამის გათვალისწინებით უეფა ქართულ მხარესთან შეთანხმდა, რაც უპრეცედენტო შემთხვევაა, იმიტომ რომ 7 ევრო არის მინიმალური ფასი ბილეთის. მე ვთვლი, რომ ეს არის იდეალური ვარიანტი იმ რეალობაში, რა რეალობაშიც ჩვენ ვცხოვრობთ, იმიტომ რომ თუნდაც ეხა მარტო სტადიონზე იშვიათად ვინმე მიდიოდეს, ანუ თუნდაც ორი ადამიანი რო წავიდეს, ეს არის ისეთი თამაში, სადაც შეიძლება რომ ვთქვათ წახვიდე და დაესრო ამაში და უყურო, იმიტომ რომ რეალი ჩამოვა თუ ბარსელონა ასე დონის გუნდს ერთხელ ნახე. და მაქსიმალური ფასი 30 ევრო, 7-დან 30 ევრომდე არის და შესაბამისად მე ვფიქრობ, რომ ეს ძალიან დიდი საჩუქარია თვითონ უეფას მხრიდანაც, იმიტომ რომ ფეხბურთის ფედერაციამ ძალიან ბევრი იმუშავა ამ მიმართულებით, გამომდინარე ინვიტარებიდან, რა ვითარებაში ჩვენ ვიმყოფებით და შესაბამისად მიიღეს აი ეს გადაწყვეტილება, რომ მინიმალური ფასი ამ ბილეთზე იყოს 7 ევრო, ხოლო მაქსიმალური 30. როგორ გაიყიდება ეს ბილეთები? ბილეთების გაყიდვას, რაც ეხება უეფამ გააფორმა კონტრაქტი ბილეთები ჯისთან, ეს საერთოდ როგორც წესი მათი მოთხოვნაა, ინტერნეტის გამოყენება, იმიტომ რომ ესეც გარკვეულწილად ალბათ მათ აქვთ თავიანთი ახსნა განმარტებები ამასთან მიმართებაში და შესაბამისად ბილეთები გაიყიდება ბილეთები ჯის ვებგვერდზე და ნუ ბუნებრივია ყველა გულშემატკივარს, როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე ქვეყნის გარეთ მიეცემათ საშუალება სწორედ ამ ვებგვერდის მეშვეობით შეიძინონ ბილეთები. და კიდევ ერთი მთავარი დეტალი რაც არის ის, რომ თითო ადამიანს შესაძლებლობა მიეცემა იყიდოს 9 ბილეთი და ეხა მე ესე 100%-იანი გადაჭრით ვერ ვიტყვი, მაგრამ იქიდან გამომდინარე, რომ საშიშროება არის გადამყიდველების თვალსაზრისით, ეს ბილეთები იქნება პირადობის მოწმობით გაცემული. რა თქმა უნდა, ეს იქნება გარკვეული დისკომფორტი, როდესაც სიტყვაზე მე მივდივარ ბილეთს აყიდლად და ყიდულობ, თქვა, 9 ბილეთს მიმაგ, კი ბატონო, თქვენი პირადობის მოწმობა ან რომელიმე სხვა ადამიანის, 9 ადამიანის და ამ 9-დან თუ კი ერთი გახდა ავად, მაშინ იქ მე უკვე მექნება დისკომფორტი, იმიტომ რომ სხვა მისი პირადობის მოწმობით იქ ვერ შემო. ანუ ეს არის კიდევ დასალაგებელი რაღაც გარკვეული დეტალები, რომელიც საბოლოო ჯამში ჩვენ მივიღებთ ძალიან კომფორტულ ვითარებას ამ ბილეთების თვალსაზრისითაც. და რამდენადაც ჩვენთვის ცნობილია, თქვა, შეხვედრამდე ორი კვირით ადრე უკვე სტადიონის სალაროებშიც გაიყიდება ეს ბილეთები.
იმ შემთხვევაში თუ ბილეთები ძიზე აღარ იქნა, თქვა დარჩენილი იქნა ბილეთები, მაშინ უკვე ჩვენ მოგვიწევს გაყიდვა ამ ბილეთების, მოგვიწევს ისეთი ნათქვამი, მე მეეჭობა რომ ორი კვირით ადრე რომელიმე ბილეთი დარჩენილი იყოს სუპერთასზე. თავად აი ამ შეხვედრის მნიშვნელობა, იმიტომ რომ თუნდაც მაშინ როდესაც გაჟღერდა რომ სუპერთასი საქართველოში ჩატარდებოდა, ძალიან ბევრი სკეპტიკურად იყო განწყობილი რომ ჩვენ ამას ვერ შევძლებთ, თუმცა ეს ყველაფერი უკვე დაძლეულია. იცა, როდესაც მე ერთი კი ძალიან ბევრი აკრიტიკებს ფეხბურთის ფედერაციას რა, მაგრამ აუცილებლად უნდა ვთქვა, რაც არ უნდა იყოს, როგორც არ უნდა იყოს, 2015-ში იქნება არჩევნები და მოვა სხვა პრეზიდენტი, მაგრამ მე ერთის თქვა მინდა, ამ შემთხვევაში როგორც რიგითი გულშემატკივარი, ეს იყო უაღრესად დიდი საჩუქარი ქართული საფეხბურთო სამყაროსთვის. მე ვთვლით და მთლიანად საქართველოსთვის რა, იმიტომ რომ ამ მასშტაბის ღონისძიება ჩვენთან არ გამართულა და კაცმა არის კიდე როდის გამართება. რახან ფეხბურთის ფედერაციამ ამაზე თანხმობა განაცხადა, მე დარწმუნებული ვარ რომ მათ ჰქონდათ რაღაცა გარკვეული იმედები იმისა რომ ჩვენ ჩავატარებდით ამ თამაშს უმაღლეს დონეზე და ჩავატარებთ კიდევაც და რაც უფრო ახლოვდება ეს თამაში სუპერთასი, კიდე უფრო მეტი, თუნდაც ამ შემთხვევაში ჩემ თავზე ვისაუბრებ, კიდე უფრო მეტად ვაცნობიერებ რა დონის თამაშის ხელმძღვანელობა და საორგანიზაციო საკითხების ხელმძღვანელობა მიწევს და გარწმუნებით რომ ეს არის უაღრესად დიდი ბედნიერება, როცა აი ამ მასშტაბის ღონისძიებას ხელმძღვანელობ. და საინტერესოა იგივე რესურსი, ადამიანური რესურსი საკმაოდ მწირია, მოდით ვაღიაროთ დღეს, აი იგივე სპორტში მენეჯერი, ეს ყველაფერი არის ძალიან პრობლემური. იყო თქვა უეფას რაღაც განსაკუთრებული მოთხოვნები, როდესაც თითოეულ თქვენგანთან თქვა ეს სამუშაო შეხვედრები მიდიოდა? ანუ ჩვენ გვაქვს ესეთი ლაშა მსმენელი გველოდება, მოდით მას მოусმინოთ, გისმენთ, გამარჯობა. მოგესალმებით. მოგესალმებით, ქალბატონო ელენე. მოგესალმებით, ბატონო. გამარჯობათ. ისა ბატონი, ლაშას სტატუსი როგორი არის? დირექტორი. დიახ, სუპერთასის დირექტორი. სუპერთასის დირექტორი. ბატონო ლაშა, ისა თქვენი უფლება მოვალეობანი თუ შეიძლება საერთო ზოგადად სუპერთასის დირექტორის უფლება მოვალეობანი და ვის მიერ ინიშნება, უეფას მიერ თუ საქართველოს ფეხბურთის ფედერაციის მიერ? გასაგებია, დიდი მადლობა ლაშა, კიდევ ერთი მსმენელი და გისმენთ, გამარჯობა. სამწუხაროდ გაითიშა, დიახ, იმედია მსმენელი, თქვენი უფლება მოსი. ანუ ჩემ უფლება მოვალეობაში ამ შემთხვევაში პირველი დავიწყებ იქიდან, რომ უფრო მარტივი გახდეს ჩემი პასუხი მსმენელისთვის. ამ საორგანიზაციო ჯგუფის ხელმძღვანელი ინიშნება საქართველოს ფეხბურთის ფედერაციის მხრიდან უეფასთან შეთანხმებით, ანუ ამ შემთხვევაში ერთპიროვნულად საქართველოს ფეხბურთის ფედერაცია ვერ მიიღებს იმას გადაწყვეტილებას, თქვათ ამ საორგანიზაციო ჯგუფის ხელმძღვანელთან და მათ შორის თითო ული ორგოლის წარმომადგენელთან დაკავშირებით. ანუ შედგება სია, ფეხბურთის ფედერაცია აგზავნის უეფაში და შემდეგ უეფა-დან მოდის უკვე დასტური ამ მუშა ჯგუფის და მისი ხელმძღვანელის, ნუ ამ შემთხვევაში კონკრეტულად ჩემს შესახებ იქნებოდა უარი, შესაბამისად მე ვერ უხელმძღვანელებდი ამ პროექტს. რაც ეხება უფლებამოვალეობას, ხო, რაც ეხება ამ უფლებამოვალეობას, მე მინდა ვთქვა, რომ აი სამუშაოები ყველაფერი რაც ამ შემთხვევაში უკვე ფედერაციის ხარეს არის, რას ფედერაციის მოსაგვარებელია, ეს მუშა ჯგუფი დაახლოებით 25 კაციანი შემადგენლობით ფეხბურთის ფედერაციის თანამშრომლებს ყველას აქვს თავისი დავალება, შესაბამისად როგორც წესი, როგორც ხდება, არის კურატორობა იმ საკითხების და იმ უეფას მიერ გაცემული რეკომენდაციების სისრულეში მოყვანა იმ ადამიანებთან ერთად, ვისთანაც ერთად მუშაობ. ანუ რეალურად სწორედ ეს არის ფაქტურად წინაკითხვის ერთგვარი პასუხი, აი ადამიანური რესურსი. ხო, რაც იქნება ადამიანური რესურსი, ხა ბუნებრივია, მარტო ფეხბურთის ფედერაცია ვერ გაწყვეტა იმ სამუშაოს, რაც არის გასაწევი, ვთქვათ სუპერთასის მატჩისთვის. შესაბამისად ჩვენ გვაქვს ასევე, მე ერთი მინდა გულშემატკივარს და მსმენელს უთხრა რა, რომ ეს გაქარწყლებული რო იყოს ეს, რომ ფედერაცია აკეთებს იმას, როგორც უნდა თავის გემოზე. ეს ასე არ არის და ფედერაცია ამ შემთხვევაში ვერც ერთ ნაბიჯს ვერ გადადგავს უეფას რეკომენდაციის გარეშე და უეფასთან შეთანხმების
გარეშე. ეს მინდა უბრალოდ რომ ყველამ იცოდეს. ანუ რაც იქება ადამიანურ რესურს, ადამიანურ რესურსი დაგვჭირდება ჩვენ ძალიან დიდი. მე დავიწყებ ყველაზე ვითომ ერთი შეხედვით მარტივი, თუმცა გარწმუნებით რომ არც ერთი თემა მარტივი სუპერთასის საორგანიზაციო საკითხებში არ არის. დავიწყებ მოხალისეებით, ჩვენ გვაქვს ვებგვერდზე უკვე დაიწყო მიმდინარეობს თქვა ჩერჩევა ადამიანების თუ ამ მიმართულებით დასვით კითხვა, ბანემ ამასაც ვიტყვი. ანუ მოხალისეების თემა გვაქვს. თუმცა იგივე თბილისი 2015-ის ეს ფაქტორი წინ ძალიან აქტიურად მუშაობენ მოხალისეებთან, ძალიან წაადგება აი ამ თვალსაზრისით. რათა რასაკვირველია, მით უმეტეს რომ სუპერთასი არის თბილისი 2015-ის შემდეგ და მით უმეტეს რომ თქვა თბილისი 2015 გაცილებით მასშტაბებით, რა თქმა უნდა, გაცილებით უფრო დიდია და შესაბამისად იმ ადამიანების გამოსილება თუმცა სურვილი ექნებათ, როგორც სტუარდების თემა, იმიტომ რომ ჩვენ კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია, რა ხა სტუარდებზე დაიწყე საუბარი. ჩვენ გვაქვს აუცილებელი მოთხოვნა იმის, რომ არ იყოს სპეცდანიშნულების რაზმი სტადიონის პირველ რიგში განლაგებული. თქვენ ალბათ ხვდებით ეს რას ნიშნავს, ეს ნიშნავს იმას, რომ თუ კი ეროვნული ნაკრების თამაშებზე ჩვენ ყავს პირველი რიგი მთლიანად შევსებულია ამ რაზმით, ჩვენ გვაქვს მოთხოვნა, რომ იქ იყოს იყვნენ არა ეს ადამიანები, არამედ იყვნენ სტუარდები. ნუ UEFA-ს აქ თავისი მიდგომა და შესაბამისად გარკვეულწილად ალბათ ფსიქოლოგიური სტრესის მოხსნასთან დაკავშირებითაც არის ის, რომ სტუარდები თუ კი ადევნებს ჩვენ მსმენელი თვალს, ვთქვათ, ჩემპიონთა ლიგას ან UEFA-ს მიერ გამართულ შეხვედრებს ყველგან სახით ტრიბუნისკენ შედან მწვანე გადასაცმელებში გამოწყობილი ადამიანები, რომლებსაც ჰქვიათ სტუარდები. ასეთივე ხდება ინგლისში და ყველა წამყვან ევროპულ ქვეყანაში. შესაბამისად სტუარდებზე გამოცხადებული გვაქვს მიღება და ძალიან დიდი ინტერესია სტუარდებთან დაკავშირებით და რაოდენობა საკმაოდ დიდია, თამთა ასათიანი და თამთა ასათიანი კურირებს და ლევან თოფურია ამ მიმართულებას. გიორგი ხაჩიძე თქვენს კარგად იცნობთ კურირებს, ვთქვათ, მოხალისეების თემას და იმ კვირიდან ჩვენ უკვე დავიწყეთ ამ მიმართულებით მუშაობას. აი ეს არის ძირითადი ადამიანური რესურსი, რომლის გამოყენ მე არ ვსაუბრობ ეხლა, ვთქვათ, პირად მცველებზე და მანქანებზე და სხვა დანარჩენზე. ლაშა, მსმენელი გველოდება, გისმენთ, გამარჯობა, მოგესალმებით. მოგესალმებით ბატონ ელენა, მოგესალმებით ბატონ ლაშას. იგი სუპერთასზე საუბარია და ყველებით გისმენდით და საწყენია რომ სუპერთასი უნდა ჩამოგზანებულიყო აქ აიხნის წინ 33 წლის წინ, როდესაც სუპერთასი ერთადერთი პრეტენდენტი იყო რომ არათამაშის თბილისის დინამო ლივერპულთან. დიახ. ჩვენავე თასების მოგებდა თასის. რა თქმა უნდა, სამწუხარო ნუ გასაგებია საფრთა კავშირის ხელმძღვანელობას ალბათ არაცხობდა რომ თბილისის დინამოს კიდევ უმეტეს ლივერპული გარდა გვახოს 80-ში გამანადგურებლად 79-ში. კი. 3:0-ია ეს იყო. კი, ბატონო. და ეხა ძალიან კარგია რომ თქვენის მოსადინეობით ესე ჩამოვა და იმოგზაურებს იგივე კურორტებზე და ეს რა თქმა უნდა შესანიშნავია და მისასალმებელი და კითხვა მექნებოდა ბატონ ლაშასთან, ნუ იგივე ეხა გერმანიის თამაშების პერიფეტებს არ მინდა შევეხო, ამიტომ ძალიან ცუდია როცა ხადაძე იწყებს და უკვე წაგებით დაიწყებს. ნუ რატო დაიწყებს? კი, პოზიტიურზე მიჩევია შევჯერდეთ და ხო კითხვა მექნებოდა ბატონ ლაშასთან ესეთი. აი, რადგან ესეთ გრანდებზე გვაქვს საუბარი და რა თქმა უნდა ლიგის და UEFA-ს მფლობელი შეხვდებიან, აი ლიგის შესახებ რა, ესე კონკრეტულად, ანუ კარგად ვიცით რომ იმ ძველი წლების როცა ეგრეთ წოდებული ბაზრობების თასი იყო და რეალმა ხუთჯერ აიღო ლეგენდარული პუშკაშის და დისტეფანოს ხელმძღვანელობით, მაშინ დინამო ზოგადად უფრო სწორად იმის შემდეგ ეგეთი პრეცედენტი არ ყოფილა და აი თქვენ ხო არ ფიქრობთ რაღაცა მოიტევეთ და ძაღლის თავი ხო არ არის ისე დამარხული რომ აი როცა ბარსა ბარსობდა და ბრაზობდა ახლა 2006-ში, შემდეგ 9-ში და 11-ში, აი 9-ში და 10-ში შეეძლო თავის უკვე კარგად მოხდეს და მითითება ხო არ არის ამ პლატინისგან ან უფრო მაღალი რანგის ასე თქვა მესხეულთან რომ ზედიზედ არც ერთმა არ უნდა იყოს, თუნდაც იყოს ბარსა, თუნდაც იყოს რეალი საუკეთესო კლუბი და თუნდაც იყოს ბაიერნი, რომელიც თქვენ რატო გაგისათ ეს კითხვა ფორმაში? აი ეგ მაინტერესებს. უგნაში მადლობა და გიწევთ წარმატებას. მადლობა. იცით, მე არ ვიცი ხა საერთოდ ყველა ადამიანს, როდესაც უჩდება რაღაცა კითხვა ბუნებრივია, მას შინაგანად აქვს რაღაცა დამოკიდებულება ამა თუ იმ საკითხთან, ხო? ძალიან საინტერესო კითხვა, ეხლა ეგ ჩემთვის პირადად ძალიან რთული გასაცემია საპასუხოთ, იმიტომ რომ ნამდვილად არ ვიცი ეხლა
აი ჩემამდე მაგას არავინ არ მოიტანს ვისი მითითება რომ თუმცა ერთს აუცილებლად ვიტყვი რამდენად ვთქვათ მისაღები იქნება ჩვენი მსმენელისთვის ჩემი პასუხი მე ძალიან არ მომწონს უკვე ზედიზედ მეორეთ ანუ ამ ბოლო ორი ეტაპის კენჭის ხრები წილის ხრა და ამ წილის ხრაში დაწყვილებული გუნდები მე ამას რა თქმა უნდა ვერაფერს ვერ მივაწერ მაგრამ მე უბრალოდ ჩემთვის ძალიან სამწუხაროა რომ ყველაფერი რატომღაც უკვე ზედიზედ მეორე წილის ხრა მეორე ეტაპის მიდის იქითკენ ну в любом случае მე მექნება ისეთი შტაბეშტილება და ჩემთან მე შემიძლია ამ თემებზე ვისაუბრო და ну თქვა რომ რატომღაც ისე წვილდებიან გუნდები თითქოს მართლა იყოს ვიღაცის სურვილი რომ არა ძლიერი და гранდი გუნდების დაპირისპირება შედგეს თქვათ არამედ თქვათ იყოს ერთი гранდი და მეორე ხარისხოვანი ანუ საშუალო ევროპული დონის გუნდი თუ კი ჩვენ გადავავლებთ თვალს წინა ეტაპ წილის ხრას და თუნდაც დღევანდელ წილის ხრას თქვენ დაინახოთ განსაკუთრებით ევროპის ლიგაში წინაში დაწყვილდა ორი ესპანური გუნდი, ორი იტალიური გუნდი, ხო რომა გუშინ გამოეთიშა, მაგრამ რეალურად რო შევხედოთ, ხო, შეიძლება რომ ვიღაცას გაუჩნდეს გარკვეული ეჭვი იმის თაობაზე, რომ მართლაც თუმცა ძალიან რთულია ამ თემებზე საუბარი და შესაბამისად რაიმე კომენტარის გაკეთება. რადგან დღევანდელი კენჭისხრის შესახებ საუბრობთ, ფაქტურად კითხვა ჩვენს ვებგვერდზე დაფიქსირდა და თქვენი ერთგვარი პროგნოზი ჩვენი მსმენელის პასუხადაც შეიძლება მივიჩნიოთ. მოდით თქვათ დღევანდელ კენჭისხრაზე. პარი სენ-ჟერმენი, ბარსელონა ამ გუნდებმა უკვე ითამაშეს ჯგუფურ ეტაპზე და რა მოლოდინი უნდა ჰქონდეს თქვათ ორივე გუნდის კომაქს. ჩა ჩემთვის ძალიან სამ ხარვა რომ პარი სენ-ჟერმენი მაინდამაინც ბარსელონას შეხვდა ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ მე გულში იქნებ სასიხარულოც კი იყოს ორი მატჩის შემდგომ. არა, ხო, არა, მე რას გულისხმობ, ეხა რა თქმა უნდა პარი სენ-ჟერმენს ვთქვათ მე მირჩევნია რომ ვთქვათ ბარსელონა უფრო წინ იყოს, მე ვნახავდი ვთქვათ უფრო შემდეგ. მაგრამ აქ არის ის მომენტი, რომ ვთქვათ მე ვთვლი რომ პარი სენ-ჟერმენი დღეს არის ძალიან სერიოზული გუნდი და ეს დაამტკიცეს მათ თუნდაც ის ფაქტორი დღეს უკვე ამ გუნდს არ აქვს მნიშვნელობა იქნება იბრაგიმოვიჩი თუ არ იქნება იბრაგიმოვიჩი შეიძლება უკეთესით იყოს იბრაგიმოვიჩის არ ყოფნა ამ გუნდისთვის იმიტომ რომ ალბათ გარკვეული ფსიქოლოგიური ბარიერები არსებობს მანდაც ну რა ვიცი მე ერთი ვიცი ის რომ ძალიან საინტერესო თამაშები გველის იგივე ხა რეალი ატლეტიკო ხო წვილში ცოტა ისეთი აი წმინდა თქვა საფეხბურთო თვალსაზრისით ელენე ხო მე არ ვისურვებდი რომ ეს ყოფილიყო ეს წვილები რა იგივე პორტუ ბაიერნი ხო ნუ პორტუ ბაიერნი ხა ბაიერნს მე არ ვიცი ატომური ბომბი თუ შეაჩერებს მარტო ისეთი აღმავლობის გზა აქ ამ გუნდს რომ ძალიან მეეჭება რომ ეხ პორტო მაგის შემჩერებელი არ არის მე საერთოდ დღევანდელი გადასახედიდან ბოდიში შეგაცხვეტინე მე ვფიქრობ რომ მიუხედავად იმისა რომ მე არ ვარ გერმანული ფეხბურთის გულშემატკივარი და კომაგი ძალიან მეეჭება რომ რომელიმე გუნდმა ბაიერნი გააჩეროს. აი თუ კი შევხედავთ თქვა სანახაობრივი თვალსაზრისით და თუ კი გადავხედავთ ორივე გუნდის მიერ ჩატარებულ თამაშებს საკმაოდ აი სანახაობრივად იუვენტუსი მონაკო უფრო მეტად დატვირთული უნდა იყოს. ხო, მაგ ეხა რაც ეხება მონაკოს მე მაგალითად ვისურვებდი რომ იუვენტუსი არსენალი იყოს ეს წვილი. თუმცა სამწუხაროდ ესე არ მოხდა რა. იმიტომ არა რომ თქვათ ვაკნინებ მონაკოს, უბრალოდ თუნდაც იგივე არსენალის ყოფნა ჩემპიონთა ლიგის ამ ეტაპზე გაცილებით უფრო მეტი ინტრიგა იქნებოდა ვიდრე მონაკოს, იმიტომ რომ მე ვფიქრობ რომ მონაკომ არსენალთან ისევ და ისევ არსენალის ცუდი თამაშის ხარზე მიაღწია იმ შედეგს რა შედეგსაც მიაღწია. ამ წყვილშიც ეხა ფავორიტი რო იუვენტუსია, მე მგონი ამაზე დავა არ ღირს ისევე როგორც პორტო ბაიერნის წყვილში. ბაიერნია ფავორიტი და იქ აი ატლეტიკო რეალში, რეალი ატლეტიკოს წყვილში და თქო ბარსელონა პარი სენ-ჟერმენის წყვილში. მე ესე ნუ ვერ ვიტყოდი განსაკუთრებით ატლეტიკო რეალის წყვილში, რომ რეალი არის ფავორიტი.
და ევროპის ლიგაზეც ვთქვათ, ჯაბაკანკავას დნიპრო ბრიუგეს წინააღმდეგ ითამაშებს, ნამდვილად სასიფარო. ძალიან მაგარი, ხო, მაგრად გაუმართლა ამ შემთხვევაში, ნუ გაუმართლა იმ თვალსაზრისით, რომ ეხა პარალელი რო გავავლოთ, ასევე ძალიან რთ როგორც ბაიერნის შეჩერება ბუნდესლიგაში და ლიგაზეში რთული შესაჩერებელი, ზუსტად ანალოგიურია, ვთქვათ ამ შემთხვევაში ვოლფსბურგი, იმიტომ რომ ძალიან მაგრად მიდის ეს გუნდიც რა, ეხა ბაიერნს არ შევადრე საკვირველი, მაგრამ მე რა თქმა უნდა მაქვს იმის სურვილი, რომ იყოს სხვადასხვა ქვეყნის წარმომადგენლები და არა ვთქვათ ესპანური ფინალი, სუპერთასი, ან გერმანული სუპერთასი, ან რაღაც ეგეთი, მირჩევნია რომ იყოს სხვადასხვა გუნდები. მიხარია რომ ჯაბას გუნდს ასე ჯერ მინდა მიულოს გუშინდელი წარმატება იმ თვალსაზრისით, რომ გადალახეს აიაქსის ბარიერი და შესაბამისად რა თქმა უნდა წარმატებას უსურვებ მომდევნო შეხვედრაშიც, მით უმეტეს რომ მათი შემდგომი მოწინააღმდეგე არ არის ისეთი გუნდი, რომლის დამარცხებაც შეუძლებელია. სევილია ზენიტი. ზენიტის სიმართლე გითხრა, ძალიან ისეთი არაპროგნოზირებადი გუნდია, მაგრამ არის აქვს ერთი ძალიან სერიოზული პლუსი. ეს გუნდი არის უაღრესად კარგად დაბალანსებული აბსოლუტურად ყველა გოლში, რაც აძლევს საბოლოო ჯამში იმის საფუძველს, რომ ვივარაუდოთ, რომ ზენიტი ძალიან დიდ წინააღმდეგობას გაუწევს სევილია. რაც იქნება სევილიას, მე სევილიას თამაში ყოველთვის მომწონდა, ყოველთვის კარგ ჩემპიონდა ლაღფეგურს თამაშობდა ეს გუნდი, თუმცა მე ვფიქრობ, რომ ამ წყულში რთული იქნება გამოცნობა, თუ რომელი გუნდი გადალახავს და გავა შემდგომ ეტაპზე, მით უმეტეს სანქტ-პეტერბურგში იოლი გასეირნება არც ერთ გუნდს არ აქვს. კიევის დინამო ფიორენტინა. რაც იქნება კიევის დინამო, ეს არის წყვილი, რომელმაც გუშინ ალბათ მთელი საფეხბურთო სამყარო გააკვირვა. მე დავიწყებ ფიორენტინათი, იმიტომ რომ თქვა ამ შემთხვევაში რომა ფიორენტინა, მე ვერ ვიტყვი, რომ ეს პროგნოზირებადი იყო პირველ ტაიმში 0-3, მაგრამ მე ამ შემთხვევაში ხა ლივერპულის გავარდნის მერე ევროპის ლიგიდან ძალიან მინდოდა, რომ თბილისში ჩამოსულიყო რომა. თუმცა ეს ჩემი ოცნება ოცნებად დარჩა, ჯერ ლივერპული გამიგდეს, ხა რომა მიაყოლეს ზემოდან. ნუ კიევის დინამოზე საერთოდ რაც ამ გუნდმა გუშინ გააკეთა, მე ვთვლი რომ იყო არა მარტო გმირობის ტოლფასი, არამედ აბსოლუტურად ყველა მიმართულებით ამ გუნდმა აჩვენა ის, რომ მათ შესწევთ ძალა აბსოლუტურად ნებისმიერ მეტოქეს გაუწიონ სათანადო წინააღმდეგობა და გასულით შეხვედრაში მარცხის მიუხედავად ჩამოვიდნენ სახში და სახში მოიგონ საბურთიანი სხვაობით. მე ნამდვილად ვერ წარმოვიდგენდი, რომ რებროვის ხელში ეს გუნდი ესეთ ფეხბურთს ითამაშებდა და ასეთ შედეგს მიაღწევდა, ქება და ქება მხოლოდ ამ გუნდს და ამ შემადგენლობას, და ძალიან რთული თამაში იქნება, იმიტომ რომ ფიორენტინაც ძალიან სერიოზული გუნდია. ვიდრე მეოთხე წყლზე ვისაუბრებთ, მსმენელი გველოდება, გისმენთ, გამარჯობა. მოგესალმებით. გამარჯობა, გადაწონილები. მოგესალმებით. მოგესალმებით, ბატონ ლაშა. სამშვიდობის. გამარჯობა, მგელობას გისურვებთ. მე ცოტა სხვანაირ კითხვა მაქვს და არ მიწვინოთ რა. ჩემო ელენე ძვირფასო ჩვენო იმედო. ძალიან კარგი ეს ფეხბურთი რა თქმა უნდა, მაგრამ მე მაინც ჩემი გულის ტკივილი მაქვს და ალბათ ბევრიც ამავარში იქნება. ვერსად ვერ მოუკარი და ვერ გავიგე, ალბათ ჩემი ყურადღების ამბავია. ხვალე რეგბი იქნება ტელევიზია. დიახ, იქნება ბატონო. 16 საათსა და 20 წუთზე პირველი არხი შემოგთავაზებთ ამაჩის პირდაპირ ტელერეპორტაჟ, რადიოშიც იქნება ტალღაზე 109 ამაჩის პირდაპირ რადიო რეპორტაჟი, ასე რომ წარმატება ჩვენს მორაგბეებს. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. ლაშა, ვოლფსბურგი, ნაპოლი. მოდი პირდაპირ ვიტყვი, რომ ვოლფსბურგის აქ ჩამოსვლას მირჩევნია ნაპოლი ჩამოვიდეს. სიმართლე გითხრა რა. ეს წმინდა ჩემი შეხედულება როგორც გულშემატკივრის. ასევე ვოლფსბურგის მართლა ძალიან კარგ ფეხბურთს თამაშობს, რომ მე ამას არ გულისხმობ, რომ იმიტომ რომ ნაპოლი განსაკუთრებით უკეთეს ფეხბურთს თამაშობს. არა, ესეთი ძალიან ძლიერი წყვილია და მე კიდევ ერთხელ მინდა დაუბრუნდე ჯაბას წყვილს რა, იმიტომ რომ დნიპრომ აი ამ ჩამონათვალიდანაც ჩვენ ჩამოვთვალეთ ევროპის ლიგაზე გუნდების ჩამონათვალი, ხო? ყველაზე მისაღები მეტოქე იყო ბრიუგე, ანუ მეტოქე რომლის ბარიერის გადალახვაც კანკავას ლიდერობით შეუძლია რა, იმიტომ რომ
ვთქვათ, იგივე ნაპოლი ძალიან სერიოზული გუნდია, იგივე ვოლსბურგზე ვისაუბრეთ ჩვენ, ასე თუ ისე ძალიან სერიოზული გუნდია და რა ვიცი, ძალიან საინტერესო თამაშები გველის რა. თუკი დნიპროს ეყოფა იმის ჯანი, რომ გავიდეს ფინალამდე, მოიგოს ფინალი და კანკავა ჩამოვიდეს აქ, ეს ნამდვილად კიდევ ერთი უდიდესი საჩუქარი იქნება ქართველი გულშემატკივრისთვის. თუმცა სწორედ დღეს საუბრობდით ამ თემაზე, ჯერ ის უკრაინული გუნდის თბილისში ჩამოსვლა თავისთავად უკვე ნათელი თემა იმაზე, რომ თქვა ძალიან ბევრი გულშემატკივარი ეყოლება და მით უმეტეს მერე კანკავასთან ერთად ეს კიდევ უფრო, ანუ ძალიან დიდი უპირატესობა ექნება დნიპროს ფინალში გასვლის შემთხვევაში, ანუ მოგებიოს შემთხვევაში და მერე სუპერთასის მარჯვე თბილისში. ნახოთ, საოცრებები ხდება ხოლმე. ხო, თუმცა მე ეხავე შემილია ვთქვა, თუ კი ეს საოცრება მოხდა, ეჭვი არ მეპარება, რომ ჩემდა სამწუხაროდ დაახლოებით 40% სტადიონზე მისული გულშემატკივრის არ უგულშემატკივრებს დნიპროს და კანკავას და უგულშემატკივრებს ნებისმიერ სხვა გუნდს, რომელიც გავა ჩემპიონთა ლიგიდან. ლაშა, ჩვენი მსმენელი გეკითხებათ, აი დღევანდელი კენჭისყრის შემდეგ ვის ისურვებდით სუპერთასის ფინალშიო? ფაქტიურად უპასუხეთ კიდეც, მაგრამ ასე კონკრეტულად ორი გუნდი იყო. ლიგიდან ვისურვებდით, რა თქმა უნდა, ეხა, ნუ არანორმალური უნდა ვიყო, ხო, რომ არ თქვა, თქვა ბარსელონა რეალ. თუმცა ვისურვებდი ბაიერნსაც. მაგალითად, არ უსურვებდი პორტოს, ხა რა თმინა, არ მინდა. პორტო და ზენიტი თბილისში ნახდათ, არ მინდა ეგეთი ფინალი. გვახსოვს მიახლოებული ფინალი მონაკოში გამართული და სამი კაცი ისდო სტადიონზე, მათ შორის ერთი პლატინი იყო, მე მგონი. ხო და აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, აი ამ სამ გუნდში უბრალოდ პარი სენჟერმენს მე არ მგონია, რომ ეყოს იმის ჯანი, რომ გადალახოს ბარსელონას ბარიერი, თორე იბრაგიმოვიჩსაც სიამოვნებით ვნახავდი. რაც ეხება ვთქვათ ევროპის ლიგას, ისევ და ისევ ვთქვათ ესეთი წმინდა პატრიოტული თვალსაზრისით ვიხედავდი, რა თქმა უნდა, დნიპროს კანკავასთან ერთად თბილისში. რატომაც არა, თუკი ზენიტი გავიდა, თუკი ეგეთი ვთქვათ საშუალო დონის ევროპული გუნდები გადიან, რატო არ შეიძლება, რომ დნიპრო გავიდეს კანკავასთან ერთად ვთქვათ იგივე და ჩამოვიდეს აქ თბილისში? და თუკი ესეც სასწაული არ მოხდა, ცოტა რთული სათქმელია ეხლა. ალბათ უფრო ან ფიორენტინას, ან ნაპოლი. ნაპოლის უფრო, რა თქმა უნდა, რა. მოდით ეროვნულ ნაკრებზეც ბრძანეთ, საკმაოდ საინტერესოა, ვთქვათ, მოლოდინზე რთულია საუბარი, მაგრამ თქვენ ძალიან კარგად იცნობთ კახიცხადაძეს, ვთქვათ, თამამად შეიძლება ითქვას, რომ ის თქვენი მეგობარია და აი თუ კონდა თქვათ ასე დეტალებზე საუბარი და რა უნდა იყოს მისთვის მთავარი? იცი რა, რაც არ უნდა ჩემი ძალიან ახლო მეგობარი იყოს, ხო, დეტალებზე გულისხმობ აი იმ ინფორმაციას, რისი გაჟღერება შეიძლება. არა, რა საკურველია, თუ კი მას თქვათ ამ შემთხვევაში ჯერ შეხვედრისას სურდა რაიმე თქმა, თავად იყო და ანუ კითხვა ჩემი მხრიდან, მე ვფიქრობ, რომ არაკორექტული იქნებოდა თქვათ ის გამოიძახი. ხა კი ვიცით სიამარე წინასწარ ამ თემაზე საუბარი, უაღრესად დიდ პატივს ვცემ გახცხადაძეს მთელი თავისი ოჯახით, მთელი თავისი შემადგენლობით და მთელი გულით მინდა, რომ წარმატება უსურვო და ამის ორი მსმენელის წინ დარეკა ადამიანმა, რომ ცუდად დაიწყებს, წაგები დაიწყებსო. მე არ ვისურვებდი, რომ ცხადაძეს დაეწყოს წაგებით, ჯერ ესეთი მეეჭება, რომ მალტასთან წაგებით დაიწყოს, ნუ ის გერმანიას გულისხმობდა და მე არ მინდა ვიყო ესე სკეპტიკურად განწყობილი, მინდა წარმატება უსურვო თავიდან ბოლომდე, არა როგორც ვთქვათ ჩემი ნაკრების მთავარ მწვრთნელს, არა როგორც ვთქვათ ადამიანს, რომელთან ძალიან კარგი და ახლო ურთიერთობა მაქვს, არამედ როგორც ადამიანთან, რომელმაც გადადგა უაღრესად დიდი ნაბიჯი, აიღო უაღრესად დიდი პასუხისმგებლობა საკუთარ თავზე და მოდი რეალურად ვთქვათ, ხა ძალიან ცოტა მოიძებნება ალბათ ისეთი ადამიანი, ვინც იმას ისურვებდა, რომ სადებიუტო თამაში გერმანიის ნაკრებთან ქონდეს. ესეც ერთგვარი რისკი და ვთქვათ ტაშის ღირსი. რა საკვირველია, თავისთავად ცხადია, მე ჯერ კიდევ მისი კარიერიდან გამომდინარე უაღრესად დიდი თაყვანისმცემელი ვარ მისი. მე ვთვლი, რომ სამწვნელო მიმართულებითაც მან ვთქვათ თუნდაც იგივე აზერბაიჯანში თავის სიტყვა თქვა და ძალიან ბევრი რამ დაამტკიცა, მაგრამ საკუთარ კედლებში, საკუთარი ერის წინაშე და საკუთარი ნაკრების მთავარ მწვრთნელის ამპლუაში წარმატება აბსოლუტურად სხვა სიმდიდრეა და მე მას მინდა უსურვო, რომ ეს სიმდიდრე ყოველ თამაში
ეზეიმოს და დაიწყოს მალტით და დაემთავრებინოს მრავალი წლის შემდეგ ისევე წარმატებით, როგორც დაიწყებს. რა უნდა იყოს აი ამ შემთხვევაში, იგივე ხშირაცო ამ კითხვას და შეიძლება მომაბეზრებელიც კი არის, მაგრამ მაინტერესებს ყველა ჩვენი სტუმრის პოზიცია. რა უნდა იყოს საქართველოს ნაკრებისთვის ლაშა მთავარი, როდესაც აი ესეთი, ვთქვათ, გულგატეხილიც არის კომაკი და ესეთი შედეგია დღეს? იცი რა, მთავარი უნდა იყოს, მე ერთს ვიტყვი ელენე რა. მე არ საერთოდ ეხლა ისე ნუ გაიგებენ რომ რაღაცა ჭკუის სწავლების თვალსაზრისი თუ ამბობ რა, მაგრამ საქართველოს ნაკრებს რაც ეხება და ზოგადად მიდგომას უბრალოდ ორ ფაქტორს გამოვყოფ რა. მე ძალიან გული მწყდება, როდესაც ჩამოდის ესპანეთის ნაკრები საქართველოს ნაკრებთან სათამაშოდ და პრაქტიკულად სტადიონის თუნდაც 10-15% არის ქართველების ესპანეთის ნაკრების მაისურში გამოწყობილი. ეს ჩემთვის არის ტრაგედია. ჩემთვის მაგალითად ტრაგედიაა ის, რომ ფერნანდო ტორესზე 17-18 წლის გოგოების სახეებს იყოკავენ და არც ერთი ქართველი ფეხბურთელის გვარი არ იციან. ეს არის ტრაგედია. ჩემთვის ტრაგედიაა მაგალითად ის, რომ მიდგომა არა მარტო თქვა საფეხბურთო თვალსაზრისით, სპორტის ნებისმიერ სახეობაში არის დაახლოებით იმ დონეზე აყვანილი, რომ მოუგოთ, ოღონდ მოუგოთ რუსეთს და ჯანდაბას სხვებთან წავაგოთ და ნუ გავალთ რუს ფინალურ ეტაპზე. მე სხვანაირი მიდგომა მაქვს რა, მე მირჩევნია წავაგო რუსეთთან, მაგრამ გავიდე ფინალურ ეტაპზე. სანამ აი ეს მიდგომები არ შეიცვლება, არ შეიძლება რომ მე-15 წუთზე ადგე და დემონსტრაციულად დატოვო სტადიონი. მაშინ საერთოდ ნუ მოხვა, მაშინ გამოაცხადე ობსტრუქცია და თქვი შეთანხმდი და ნუ მიხვა სტადიონზე რა, იმიტომ რომ მე მიმაჩნია რომ ამ ბიჭებს რაც შეუძლიათ, არც ერთ ჩემ ბიძაშვილი არ არის, არც ერთ ჩემ დედაშვილი არ არის და ჯერ ჩემ შვილს არ მოურგია კიდე ეროვნული ნაკრების მაისური, თუმცა იმედი მაქვს რომ მოირგოს როდესმე. არ შეიძლება ესეთი ამას მოყვება ის რომ მეორე თამაშზე იმ ბიჭს საქართველოს ჩამოსვლის სურვილი აღარ გაუჩნდება და მერე ამას ჯაჭური რეაქცია მოძდეს, რომ აი არ უნდა ჩამოსვლა, იმიტომ რომ აქ ფულს არიღებს და ფეხებს უფრთხილდება. არ არის ხალხო ესე. აქ თუკი ავიღოთ, გინდა ინგლისი ავიღოთ, გინდა ესპანეთი, გუნდი აგებს 4-0, თავდება თამაში და წაგებული გუნდის მთელი სტადიონი ფეხზე დგას და ტარს უკრავს. არ შეიძლება რომ ქართველებმა ეს გააკეთონ? ეს ამას რო დაინახავს ის 18 კაცი თავის მწვრთნელიან სტაფიან ყველაფრიანად, მეორე თამაშზე ხო გაიაზრებს რომ მოდი რა, თუ აქ დავაკელით იქ მოუმატოთ. ანუ ჩვენ რეალურად გვჭირდება ძალიან ბევრი რაღაც სწავლა რა, დაწყებული გულშემატკივრის კულტურიდან. თუ გოლს იტან ყველას უხარია, რო უშვებ მაშინ გჭირდება გულშემატკივრობა და მაშინ გჭირდება გვერდში დგომა და ბოდიშდა ქვეყანა თავზე რო გენგრევა, მაშინ გინდა გვერდში ყავდეს საყვარელი ადამიანი, ხო სწორია? და არა მაშინ როცა გიმხინს და ყველაფერი კარგად გაგ და ბუზები ვიდგეხვევიან ის ადამიანები, ვინც მერე წლობით არ მოგიკითხავენ. აი ზუსტად იგივე მიდგომა აქაც, რო აგებს ნაკრები მაშინ უნდა დაუდგეს მთელი სტადიონი გვერდში. და ეს მხარდაჭერა დღეს ეროვნულ ჩემპიონატს ყველაზე მეტად არ სჭირდება? რა თქმა უნდა ჭირდება. როგორ არ ჭირდება? ჭირდება. აბა ტრაგედია არ არის თბილისის დინამოს თამაშზე? გინდას ნებისმიერი ეროვნული ჩემპიონატის თამაშზე დედაქალაქში? ხო, თამაშზე რო 300 და 500 კაცამდე მიდის, მე მაშინ რა ტრაგედია. ეს გამომდინარეობს და ნუ ვიტყვით იმას, რომ აი ხა მაგალითს მოვიყვან უბრალოდ რა, რუსთავის ფინანსურ პრობლემებთან დაკავშირებით. მე საერთოდ არ მიყვარს ამ საწოლის ქვეშ შემძრალი ადამიანების მიერ დაწერილი კომენტარების კითხვა, მაგრამ უნდა ვთქვა, აღვნიშნო რახან ამაზეა საუბარი. თემა ეხება იმას, რომ ჩვენ საქართველოში მოსახლეობის უმრავლესობამ არ იცის საქმის არსი. რუსთავს შეექმნა პრობლემები და შენ ჩემზე კარგად იცი რა პრობლემები შეექმნა. კომენტარი ძევს სიჭინავას და არველაძის და ფედერაციის ბრალია რუსთავი ამ მდგომარეობაში. მე ვსვავ კითხვას, რა შუაშია ფედერაცია რუსთავის მეტალურგიული ქარხნის და თვითონ კლუბის და ოჯახის ურთიერთობაში? აი ამიხსენით, არის, მე არ მგონია რომ ფეხბურთის ფედერაციას ამაში ბრალი მიუძღოდეს. და კიდევ ერთი თემა, სულაც სიჭინავამ ფოჩი თქვა, რომ სუპერთას ყოველ წელს ჩავატარებ ფოჩიო თუ გაკეთდება სტადიონი. ეხა კომენტარს გეტყვი, რას გვატყუებს სიჭინა უეფა როგორ მოგცემს სუპერთას ყოველ წელს ფოჩი ჩასატარებლად? ადამიანებმა ისიც კი არ იციან, რომ საქართველოს თავის სუპერთასია. და ეს ადამიანები გამოდიან, მერე გლანძღავენ, ხათხავენ და მორალს გიკითხავენ.
აი სანამ ეს განათლება არ მივა რაღაცა დონეზე, რომ ხალხმა ის მაინც გაიგოს, რომ ეს არ არის უეფა სუპერთასი, საქართველოს ჩვენ ქვეყანას ხალხო თავისი სუპერთასი აქვს. ესეც არ იციან. სამაგიეროდ იციან ლანძღვა. გასაგებია, მოდით ეროვნული ჩემპიონატის რაღაცაი დადებითი ფაქტორები, რომელზეც შეიძლება ვთქვათ ვისაუბროთ. აი თუნდაც ის ფაქტორი თუ რატომ უნდა მივიდეს გულშემატკივარი სტადიონზე. იცით რა, მე ვთვლი ელენე, რომ პირველ ყოვლისა ამაში თავის როლი უნდა ითამაშოს თითოეულმა კლუბმა რა, რომ მიიყვანოს გულშემატკივარი სტადიონზე და არიარონ მხოლოდ დედებმა, მამებმა, ბებიებმა და ბაბუებმა. იქ უნდა იაროს გულშემატკივარმა. გულშემატკივარი სტადიონზე დადის ფეხბურთელის სანახავად. ანუ შენ თუ კი თქვა სიტყვაზე დინამოში არის რამდენიმე ფეხბურთელი, ვის სანახავადაც სიამოვნებით წავალ და მივალ და დავჯდები და უყურე. მაგრამ ეს თქვათ მე და თქვენ და თქვათ სპორტულ ჟურნალისტიკაში ვინც არის. არა მარტო დინამოში, რა თქო, ამას არა, ნუ ეხა ამ შემთხვევაში ავიღე ფლაგმანი ქართული ფეხბურთის, მაგრამ შენ თუ თქვათ ამ შემთხვევაში ჩემი ოჯახის რომელიმე წევრს, თქო დედაჩემს და მამაჩემს, არ იცის რომ არსებობს ესეთი ადამიანი, ვის სანახავადაც ღირს სტადიონზე წასვლა და საათნახევარი ჯდომა, ხო? იმას შენ თუ არ მიაწოდე ეს, ამ ეს უკვე სხვა მიმართულებით მიდის რა, ეს მიდის წმინდა პიარის თვალსაზრისით, რაც არის ყველაზე დიდი დანაშაული ქართულ ფეხბურთში, რომ კლუბები ჯერ ვერ განვითარდნენ იმ დონეზე, რომ აი ეგ საკითხი დააყენონ უმაღლეს წვერვალს. მაგით უნდა იწყებოდეს კლუბის არსებობა. სამწუხაროდ, არა მარტო კლუბში, ძალიან ბევრ ფედერაციაში არის ეს პრობლემა. ეხა ფეხბურთზე ვსაუბრობდი ჩვენ და ამიტომ სვენელი გველოდება, გისმენთ, გამარჯობა, მოკლედ ბრძანეთ თუ შეიძლება. მოგესალმებით. ჩემპიონენე, მე მეორე ჯერ გამოვილი, წეღან რეგბის სამბაველოს და მე ლაშას წინდან გამოვიპასო ხო. ლაშა, ჩემო საყვარელო, რა პატრიოტი ცახარძა, რა მოსიყვარულე კაცი, ძალიან ყველამ კარგად ვიცი. მაგრამ მე მინდა გიპასო ხო აი პატარა აღერბებულ ემოციებზე, რაც ეხლა თქვი ხალხმა არ იცის რა არის სუპერთასი საქართველოს. ხალხმა ყველაფერს რადგან ჯერო გაიხსნა ის ჩავდიოდით. კი ბატონო. ასკენჩი ჩავდიოდით, ჩემო ბატონო. მოსკოვი და ლენინგრადი არ მოუჭე და ინტერესი მქონდა მაშინ მარტო, ეხლა რუსეთში რო ახსენე. დიახ. ოღონდაც ერევანთან არ წაგვე. კი ბატონო, მეც მახსოვს, სხვათა შორის ბურთის მიმწოდებელი ვიყავი მაგ პერიოდში, აუჩიქს რო ეძახდნენ. კი. ამდონეზე ყავთ, მაგრამ ვაჩვენონ თამაში, ჩემო კარგო. ეს თამაში ხო არ არის გამოდიან და მარია ჯორი ვენაცვალე ფეხბურთი. კი ბატონო, დასაგებია, დიდი მადლობა ჩვენს მსმენელს, დიახ. ცანეთვას. არა, მე ხალხი მე რა თქმა უნდა ყველა არ მიგულისხმი ამ ღმერთმა დამიფაროს და ღმერთმა დაიფაროს წელი ჩემ ქვეყანა მაგისგან რომ ყველა ისე აზროვნებდეს როგორც თითოეულა ადამიანი რომელიც გამოდის თქვა ტყელ-ტყელ სიტყვებს ისვრის დემაგოგიური გამოსვლები აქვს და ამავდროულად რო კითხო რამდენი თამაში აქვს სტადიონზე ნანახი ეროვნული ჩემპიონატის თიძე ჩამოსაცვლელიც არ იქნება მე ამ კატეგორიაზე მაგ საუბარი თორე მე მშვენივრად მესმის და მშვენივრად ვიცი თქვენ ნახა რაზდანი ახსენეთ, ესე იგი უფროსი ასაკის გულშემატკივარი ხარ და მე ვისურვებდი რომ ჩემ ქვეყანას ისეთი ალალი გულშემატკივრები ყავდეს როგორც თქვენ თაობაში იყო, იმიტომ რომ ეს იყო ძალიან დიდი სტიმული ყველასთვის და იმიტომაც იყო ის იმხელა აჟიოტაჟი რაც ხდებოდა სტადიონზე და რაც ხდებოდა ნებისმიერ თბილისის დინამოს მოახლოებული მატჩის წინ. და ბოლოს თქვათ, აი მომავალი კვირა საკმაოდ მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა გულშემატკივარი გასაგებია, მაგრამ აი თქვენ რას ეტყვით ფეხბურთელებს, ვინც გამოვა კვირას გერმანიის ნაკრების წინააღმდეგ? ერთი რიგითი გულშემატკივრის მოწოდება. აიცია, მე და შემეგობრები ვართ და ძალიან ხშირად გქონია ამ თემაზე საუბარი. მე ვთვლი, რომ როდესაც შენი ქვეყნის იმზედ გეხარ, შენ დროშას უყურებ ამოდროულად და მკერდზე შენი თქვა ძალიან ისე გამოდის პატრიოტულად რა, მაგრამ ეგრეც არის, როცა შენი ქვეყნის მაის ნაკრების მაისური გაცია, მე ვთვლი რომ იქ სიტყვები საერთოდ ზედმეტია ისევე როგორც თქვა ნებისმიერი სხვა სახის პრემია. ანუ ამაზე დიდი პრემია, ამაზე დიდი ბედნიერება და ამაზე დიდი სიამოვნება არც ერთ ფეხბურთელისთვის არ უნდა არსებობს. ეს არის ძალიან მარტივი. 90 წუთი გაქვს ათამაშო, გამოდი, გააკეთე ის რაც შეგილია, დადე მაქსიმალურად ყველაფერი და რაც თავარია. გააკეთე ეს მარტო იმიტომ, რომ სტადიონზე მოსულ გულშემატკივარს წე პატივი და დააფასო ის ხალხი, ვინც მოვიდა თქვენს საყურებლად და თქვენთვის ტაშის დასაგროვებლად. ესტაფეტა
სპორტული ток шоу საზოგადოებრივ რადიოში. ყოველ საღამოს 8:00 საათზე.